ჰააგაში სახელმწიფომ როგორ აწარმოა დავა, ეს არის უკვე ქართული ოცნების ხელისუფლების არა, მე არ ვლაპარაკობ ამ პოლიტიკურ თემებზე. წუთით ქართული ოცნება როცა მოვიდა პოლიტიკა თქვენს დეპუტატი რო იყავით პოლიტიკაში იყავით. პოლიტიკა ეს ყველაფერი ჰააგაში სახელმწიფომ როცა აწარმოა სისხლის სამართლის საქმე და დავები აწარმოა სტრასბურგში რუსეთის წინააღმდეგ ეს იყო 2012 წლის 1 ოქტომბრის მერე და ჩემი ქართული ოცნების თანაგუნდელებთან, იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებთან, სხვა ძალოვან სტრუქტურებთან რა ძალისხმევა დამჭირდა და დაგვჭირდა ყველას ერთად იმისთვის, რომ ჰააგაში ქართული ჯარის და საქართველოს სიმართლე წარმატებით დაგვეცვა და ეს მოვახერხეთ. რა ძალისხმევად დაგვიჯდა უკვე 2012 წლის 1 ოქტომბრის მერე, რომ მტკიცებულებები შეგვეგროვებინა და სტრასბურგში რუსეთი, რომელიც დაგვცინოდა, მისთვის დავა მოგვეგო საბოლოოდ. ამ ძალისხმევის საუბარს თქვენ უნდა იწყებთ, იმიტომ რომ მე რომ მომავალი ხელისუფლება აქ დამიძახებს და აქ თავმჯდომარე იჯდება და მე იქ ვიჯდები, იმას მოვყვები მაშინ. ჩემ საქმიანობაში თქვენ შემოიჭრებით. თქვენ გვესაუბრეთ, რაც შეეხება ჰააგის პროკურატურაში აგვისტოს ომის საქმის გამოძიებაო პროკურატურაში კვლავ მიმდინარეობს ახლაო. პროკურატურამ უზარმაზარი სამუშაო გაწია 12-13 და მომდევნო წლებში. იმისათვის, რომ რეალურად გამოეძიებინა, თქვენი მასალებიც იყო იქ გამოყენებული და მე მადლობა მინდა გითხრათ. ჰააგაში ნამდვილად ეს დასკვნა გამოვიყენეთ ჩვენ და მაგრამ ეს ნამდვილად თქვენ არ გეწინოთ და არ იყო საკმარისი. ზღვაში წვეთიც კი არ იყო იმისთვის, რომ ჩვენ დაგვემტკიცებინა, რომ მართლები ვართ. ჩვენ ეს შევძელით, ამიტომ პროკურატურა იქნებოდა ეს თუ სხვა სამართალდამცველები ჰააგაში რა გაკეთდა, ამას თქვენ მე ნუ ამიხსნით.